გამარჯობა პირდაპირ ეთერშია გადაცემა დღის ბოლოს, რომელსაც დღეს მე თამთავრო გავაგაუწყობი 1 საათის განმავლობაში. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ მერაბ ჭიქაშვილი, რომელიც არის მსახიობი, ტელეწამყვანი და ასევე 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას იღებს საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან და ის არის გლდანის ოლქის მაჟორიტარი კანდიდატი. მოგესალმები მერაბ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, თამთა მივესალმები მსმენელს და მაყურებელს და მშვიდობიან დღეს უსურვებ ყველას. ამ 50 წუთში უნდა ვისაუბროთ ყველა მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც ტრიალებს საარჩევნო პერიოდში და ასევე თქვენი პარტიის გეგმებზე თუ გზავნილებზე, მაგრამ პირველი კითხვით მინდა გკითხოთ საქართველოს პარლამენტის მე-19 მოწვევის პარლამენტის მუშაობაზე. ჩვენ დღეს მოვისმინეთ სხვადასხვა ტიპის განცხადებები, როგორ იმუშავა რა ნაბიჯები გადადგა მე-19 მოწვევის პარლამენტმა. შეფასება მაინტერესებს თქვენი და როდესაც ქართული ოცნება ამბობს, რომ აი წარმატებული იყო მე-19 მოწვევის პარლამენტის საქმიანობა, რაიმე ისეთი პროექტი, კანონი გახსენდება თუ არა, რომელიც მასშტაბურად პოზიტიური იქნებოდა თითოეული ჩვენი მოქალაქისათვის, გახსენდება თუ არა, აი საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული წარმატებული კანონი თუ წარმატებული პროექტი. ისე მეც გამახსენდა, ვთქვათ, იგივე მოსამართლეების დანიშვნის პროცესი, რეზოლუცია და პროპორცი ბოლო იყო, არც ყველანი ყველას გვეგონა რომ პროპორციული სისტემა გავიდოდა, მაგრამ აღმოჩნდა რომ ქართულმა ოცნებამ ჩააგდო თავის დროზე თავისივე დაპირება. კარგი, დავიწყოთ კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მოდი შევეცადოთ მაგალითებით გავყვეთ და პირველი თუ როგორ რამდენად პროდუქტიული იყო საქართველოს პარლამენტი საკანონმდებლო ორგანო 4 წელს განმავლობაში, ეს ყველაფერი აისახება სარკის ეფექტით ხალხზე. ხო, ამას რა თუნდა მსჯელობა, ამას რა თუნდა თქვათ რაღაც მაგალითების მოყვანა, მთავარი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მაგალითი არის, რამდენად ადეკვატურია, რამდენად ნაყოფიერი იყო თუ არა საკანონმდებლო ორგანოში საქართველოს პარლამენტის ნამოქმედარი იქნება ის ნამუშევარი, ეს აისახება ხალხზე, რომელ ხალხში ჩვენ შევდივართ და მოდი დავიწყოთ სამართლებრივი კუთხით თუ დავიწყებთ უშუალოდ კანონების კუთხით, დავიწყოთ სამწუხაროდ თუ ვინმეს რამე ახსენდება, მე პირველ რიგში სხვა შორის ვიდრე მოსამართლეების თემას გავიხსენებთ, იმ დამნაშავე მოსამართლეებისთვის მინიჭება უვადო მოსამართლეობის, რასაც ქვია მურუსიძის მაგალითით, მიქაუტაძე, ჩინჩაძე ასე შემდეგ, აღარ ჩამოვთვლი, მანამდე მე ვიტყვი ის რომ საქართველოს პარლამენტს 2016 წლის პირველ 2-3 თვეში ეთყობოდა რაღაც იმედი ჩანდა, თუნდაც იმედი იმის რომ შვიდკაციანი ფრაქცია, რომელიც პატრიოტთა ალიანსი იყო და თავარი მას ყავდა, რა თქმა უნდა, ვიცე-სპიკერი ხალბატონი ირმაინაშვილი და ფრაქციის ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ლომია, იმედები ყოველთვის ჩნდებოდა. მე ყოველ შემთხვევაში მქონდა იმედები, რომ ამ ბრძოლას, ამ 7 ადამიანის ბრძოლას ექნებოდა ფასი. მაგრამ, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ სადაც პარლამენტშიც უმრავლესობა იყო ოცნება და ყველა მთავარ დანაპირებაზე უარი თქვა, რა თქმა უნდა, მოდი მოვატყუებთ ერთმანეთს, მაგრამ გულწრფელი მცდელობა, ბრძოლა ამ 7 ადამიანის რაღაც საკითხებში მიაღწია შედეგს, ოღონ იმ გაგებით რომ სიმართლე უთხარი ჩვენ ხალხს და რაღაც საკითხებში სამწუხაროდ ვერა. ვიდრე მოსამართლეებს ვიტყვით, პირველი ყველაზე ცუდი რაც მახსენდება ის არის რომ ქართულმა ოცნებამ მთავარი დანაპირები არ შეასრულა და საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მიერ რეზოლუცია, რომელსაც 500,000 კაცი აწერდა ხელს, რომ დამნაშავეები დაისაჯონ, კიდევ ერთხელ მინდა ხაზზე გავუსვა. აქ არ არის საუბარი პიროვნულად ვინმე ადამიანებზე, რომლებსაც ჩვენ პიროვნულად რაიმე უსწავლელი გვაქვს თუ მათგან გვახსოვს ის რომ პიროვნულად ციხეებში რა ხდებოდა და ქუჩაში არა, აქ არის დამნაშავის დასჯა, რომელიც იყო ხალხის ნება, რომელიც იყო მთავარი დაპირება ოცნების და 2012 წლიდან 2016 წლამდე ეს არ გააკეთა, მაგრამ 2016 წელს უკვე მტკიცებულებებით შეიტანა ირმაინაშვილმა ეს და მათ ეს ჩააგდეს და გვახსოვს ყობახიძის პირველი სიტყვა როგორიც იყო. აქვე ამის შემდეგ უკვე იმედები ბუნებრივია გაგვიცრუა და გამიცრუა პირადად მეც, იმიტომ რომ აქ ჩვენ როცა მუშაობდით, შრომობდით და რაღაც ინფორმაციას ვასვით, რა არის ყველაზე მთავარი? ვამბობდით რომ ამ ქვეყანაში არის უსამართლობა, ამიტომ აღარ უნდა იყოს უსამართლობა. კანონის უზენაესობა უნდა იყოს, ეს იყო მთავარი. ეს არ გააკეთა ოცნებამ. ამის შემდეგ მიყვადი, რა თქმა უნდა, მოსამართლეების თემა, ამის შემდეგ მიყვადა კიდევ ერთ-ერთი მთავარი რაც იყო პროპორციულის ეგრეთ წოდებული ხალხის მოტყუება ჯერ ერთი თქმა, მერე მეორის თქმა და არ შემიძლია არ ვთქვა რომ რაღაცა პლუსები ჩანდა იგივე შრომის კოდექსთან დაკავშირებით. მე მინდა ყველას
იცი რა არის ადამიანებს არ დაუკარგოთ სიკეთე რომელიც ან ცდილობა მაინც ხო მარტო 7-კაციან ფრაქციაზე ხო რა ლაპარაკი ოცნებაშიც ალბათ სხვა პარტიაშიც შეიძლება ყოფილიყო ადამიანი რომელსაც სურვილი აქვს რომ თუნდაც აი შრომის კოდექსში ცვლილებები შესულიყო თავიდან წავიდა ამაზე საუბარი გახსოვთ რა ხდებოდა როდესაც მით უმეტეს მაღაროელების თემა იყო როცა დასაქმებულის პრობლემებზე იყო საუბარი დამსაქმებაზე თითქოს მსვლელობები იყო მაგრამ ისე მინელდა ისე გადაფარა იმ თავარმა ვერაგულმა კანონებმა, რაზეც ოცნება მიხემძღვანელა, რომ ფაქტიურად 4 წლის თავზე საქართველოს პარლამენტმა ნომერ პირველი დანაპირები კიდევ ერთხელ არ შეასრულა, ამას გარდა პირიქით გაამყარა ის, რომ ისინი არ შეასრულებენ ერთის მეორეც, ამათან ერთად აპირებენ ხალხო, აშკარად 20-20-ზე ამ ადამიანებთან ერთად აპირებენ ხელისუფლებაში მოსვლას. აბა რას ნიშნავდა სხვანაირად რეზოლუციის არ მიღება, ყობახიძის ის ტექსტი, აბა რას ნიშნავდა მაშინ იმ ადამიანების არ მოსმენა, რომლებსაც ბიზნეს წართმეული, უმუშევარი ხალხი, რომელიც სამსახურების გარეშე დარჩა, რომელიც პირდაპირ მტკიცებულებები იყო, როცა წინა რეჟიმი ესე ებრძოდა. აბა რას ნიშნავდა ის ფაქტი, რომ შენ პირდაპირ ეუბნები დღეს პარლამენტში მყოფ ოპოზიციას, რომელმაც კანონად შემოგიტანა 500,000 ხალხის ხელმოწერას, რომ გააკეთა, აღასრულე კანონი და დაისაჯონ ადამიანის, ვინც დანაშაულში არის, ბრალდებ, ანუ ჭუმიტანილი ამის შემდეგ ამას რო აკეთებ, სწორედ ეს არის, რომ შენ პირიქით მურუსიძეს იმყარებ გვერდზე იყენებ, რატომ? იმიტომ რომ მურუსიძე სწორედ დაგეხმარება და ეხმარება სასამართლო დაეხმარება სწორედ რომ 20-20-ის არჩევნებზე ის კი არა რომ ხელისუფლება რომელიც უნდა დაესაჯა. არა, სწორედ იმ ხელისუფლებასთან ერთად ჩანაცვლებას აკეთებს. ბოკერია სააკაშვილთან ერთად. ჩვენ შეიძლება პირადად ეს სახეები ვერ ვნახოთ. სადღაც პირდაპირ ავანგარდში მათთან ერთად, მაგრამ დააკვირდით ამ ადამიანების უცებ ოცნებიდან ეხა გადასვლას უკან, მანამდე ოცნებაში გადმოსვლას, მურუსიძე ესე სასამართლო ჯიბეში ჩადებას, შრომის კოდექსზე უარის თქმას, ეგრეთ წოდებულ ეკონომიურ კრიზისზე შიმშილზე არაფრის თქმას, პანდემიის საშენოდ გამოყენებას, ეხლა უარესი მდგომარეობა უმუშევრობის როგორი პიკია, გამწარებული ხალხის სიხატაკე და დღეს ისევ ამბობს რომ აი თქვენ თუ არ მოგცემ ჩვენ ხმას, ნაცები მობრუნდებიან. ჩემთვის ნიშნავს ბოლო მათი ეს ყველა ნამოქმედარი ნიშნავს რომ დიახ სწორედაც ხელისუფლება რომელიც დღეს არის ხელისუფლებაში მესამე ვადით ცდილობს დარჩეს მაგრამ დარჩეს უკვე ჩანაცვლებული სწორედ ბოკერია მდინარაძე ესენი ადამიანები არიან რომლებიც პირდაპირ გავიდნენ მოლაპარაკებაზე ვისი რომელიც წყალობით არავინ არ იცის ხალხის მოტყუების ხარჯზე ნენელა შემოგვაფარონ და ხელისუფლება ჩანაცვლებული სახით შემოგთავაზონ ერთმანეთი ისევ ოცნება და ნაციონალურ მოძრაობა თუ ანასხლეტი ბოკერია შესაბამისად რაღაცა გავლენებით რაღაცა პირობებით შემოვიდნენ სხვა შემთხვევაში ვერ ხსნი რატომ დღემდე არ არის არ დადგა საკითხად ის რომ ქვეყანაში რიგით მოქალაქეს კონდეს ღირსეული ხელფასი, ღირსეული პენსია, არ იყოს უმუშევრობა, არ იყოს ახალგაზრდები, რომლებიც არიან განათლება მაძიებლები. ჩვენ თან ვეუბნებით ამ ადამიანებს ყველა არჩევნებზე, აი გდანის მოსახლეობას მაგალითად არ შემიძლია არ თქვა. ხვდები ამ ადამიანებს, ვესაუბრები ამ ადამიანებს. რაიონი, სადაც 340,000-მდე ადამიანი ცხოვრობს, სადაც ამომრჩეველი 155,000-ია. ადამიანები, რომლებიც პოტენციურად ყველა არის კეთილსინდისიერად შეუძლია იშრომოს. რაიონს და ამხელა მართლა უზარმაზარ ტერიტორიას ჰქონდა პოტენცია, სადაც 40 მინი და ასე მრეწველობის ქარხნები იყო, ანუ სამრეწველო ობიექტები იყო. ქვეყანა, ანუ ადგილი, სადაც ადამიანები ერთმანეთთან დაკავშირებულები იყვნენ სწორედაც იმით რომ იქვე მათი შრომა დოვლაც ქმნიდნენ როგორც საკუთარი ქვეყნისთვის სხვა შემთხვევაში ამ ადამიანებს უჭირთ რომ და კიდევ დანერგეს უნდობლობა სწორედ ქართული ოცნების დამსახურება რომ დღეს არის უნდობლობა და არჩევნებზე უმეტესობა ჩვენ იცით ყველა გამოკითხვით არა აქ მნიშვნელობა ყველა გამოკითხვით უნდობლობას აცხადებს ხალხი და ეზიზღებათ პოლიტიკოსები სამწუხაროდ ვამართლებ, ვერ ვამტყუნებ ამ ადამიანებს. მაგრამ მინდა აქვე უთხრა ადამიანებს, რომელსაც ხვდები, რა უნდა შეპირდეს ერთმა რიგითმა ადამიანმა, სულ რომ ვარსკვლავებს ხვიტავდე და არ ვიცი მე, ვინ თქვა, პირველი იყო მილიარდელების სიაში. რეალურად ყველაზე მთავარი ჭირდება ამ ადამიანებს. სახელმწიფო ატყუებს წლებია ამ ადამიანებს, სახელმწიფო არის მოშორებული ამ ადამიანებიდან და ამ ადამიანებს ჭირდებათ ღირსება, ღირსეული თავიანთი ის
აი ნიშნულოვანი, უმნიშვნელოვანესი ის მონაპოვარი, რაცაც შეუძლიათ იმუშაონ და ღირსეულად რომ გქონდეთ ამ ადამიანებს ღირსეული ცხოვრების უფლება. სხვაზე არაფერზე საუბარი არ მოატყუო, იყო კეთილსინდისიერი და მასთან იყოს ახლოს სახელმწიფო, იყოს თვითმმართველობა ახლოს და ასე შემდეგ. და არა მხოლოდ არჩევნებზე. სხვა შემთხვევაში ყველა კეთილსინდისიერ კაცს, არა მხოლოდ მერაბ ჭიქაშვილს, არ ვამბობ ჩემზე. ყველა ადამიანს გაუჭირდება არჩევნების წინ, სულ რომ დიდარი კაცი იყოს. დიდარი სიმდიდრი თავისი ნაშრომი ფული და ასე შემდეგ გაუჭირდება ამ ადამიანების იმ შეკითხვებს პასუხი გასცეს და ყველა დანაპირები შეუსრულოს. რისი ვალდებულებაც აქვს სახელმწიფოს, ეს უნდა გაეკეთებინა სახელმწიფოს. ამიტომ ვამბობ, 4 წლის განმავლობაში ოცნება მიმდენ იქნა, რომ რეალურად მე ვთხოვ ყველას, განსაკუთრებით გდანის ამომრჩეველი იქნება ეს თბილისის თუ ყველა მთელი საქართველოსი. ოცნებამ რეალურად უკვე გამოაჩინა მთავარი ის შერეული მთავრობით, ეგრეთ წოდებული ჩანაცვლების პრინციპით მოდის სწორედ ბოკერია სააკაშვილთან ერთად. ისე შემოგვაპარებენ, ისე გამოჩნდებიან უცებ ერთად, რომ ვერ გავიგებთ. ის კი არა, მეტიც ჩვენ პირდაპირ პარლამენტიდან გვეუბნებოდნენ. მურუსიძე ძალიან კარგი კაცია. კობახიძე ამბობდა პირდაპირ ეთერში, რომ ესენი ცუდები იყვნენ, მაშინ ეხა შეიცვალნენ. კობახიძე ამბობდა პირდაპირ ეთერში რეზოლუციის დროს, როცა ირმა ინაშვილს პირველი გამოვიდა, რა სიტყვები უთხარო, ეს იურიდიულად ეხა ძალიან რთული პროცესია და ესენი არაფერ შუაში არიან. კობახიძე ამბობდა ხანდახან ნაცებზე, რომ არიან ნაცისტები, ესენი არიან ფაშისტები და ასე შემდეგ. ჩვენ ხო არ ვამბობდით, არა? კობახიძე ამბობდა, მაგრამ არ აწერდა რეზოლუციას ხელს, იმიტომ რომ დროსა და ვადებში არ ეტეოდა მათი თანხმედრა. კობახიძე არის კაცი, რომელიც ამბობდა, რომელმაც პირველმა თქვა თავისივე გუნდის წევრზე, დავანებოთ თავი ირმა ინაშვილზე და პატრიოტთა ალიანსზე. დავანებოთ თქვა თავისივე გუნდის წევრზე თქვა, რომ შენ ხარ ნაცების, ესე იგი, პატრიოტ გოგიჩაიშვილი ნაციონალ მოძრაობის წევრად დაადანაშაულა. კობახიძემ, რომელსაც ერთი წუთიც ღმერთმა დაიფაროს კაცო ყველა, მაგრამ ერთი წუთიც არ ქონია მის ოჯახს, მას პრობლემა რას ნიშნავდა ნაციონალ მოძრაობა და გოგიჩას ეუბნება, ლევან გოგიჩაშვილს ამას. კობახიძე, რომელიც მე პატრიოტთა ალიანსს ეუბნება, თქვენ გავხართ ძალიან ეგრეთ ნარატივში ნაციონალ მოძრაობასო. აი სწორედ ამ ფაქტების მერე ხალხო, ჩემი თხოვნა, გთხოვთ, გონიერებას მიმართეთ. აქ აღარ არის საუბარი, ხომ ხვდებით რაშიც არის საქმე, ვინ ვისთან ერთად აპირებს ხელისუფლებაში დარჩენას. ერთის მხრივ ნაციონალ მოძრაობა მესამე ვადით ცდილობს მოbrunდეს და ამის ყოველგვარ შანსს აძლევს ეგრეთ წოდებულ შერეულ პრინციპში ოცნება, რომელსაც უნდა მესამე დარჩეს ხელისუფლებაში. ამიტომ გონიერება გუმართებს და ეს მოდელი, ეს ეგრეთ წოდებული სურათი, ეს რეჟისურა, ეს მათი ეს გეგმა არ უნდა მივცეთ ამის შანსი, რომ ეს განახორციელონ. ამიტომ მე მესმის იმ ადამიანებს, ვისაც შეაზიზღეს პოლიტიკა, ვისაც საერთოდ უნდობლობა აქვს არჩევნებზე მივიდეს. მესმის იმ ახალგაზრდებს, ვისაც საერთოდ პოლიტიკოს დანახვა არ უნდა, იმიტომ რომ არა თავიდანვე იცის რომ მოატყუებს, მაგრამ ამ შემთხვევაში პატრიოტთა ალიანსის როცა მაგათად ხვდებათ, იგივე თქვა ამ შემთხვევაში მე მერაბ ჭიქაშვილი, პატრიოტთა ალიანსის ნებისმიერი წევრი, ან ჩვენ ყოველთვის ამ 4 წლის განმავლობაში ვცდილობდით ნომერ პირველი გვეთქვა ხალხისთვის და გავეკეთებინა სიმართლე, რომელიც უნდა იყოს, გულწრფელობა და არ უნდა მოატყუოს ხალხი. სხვა ყველაფერი არის შემდეგი, მაგრამ ამ სხვა შემდეგმა ეხა ჩაანაცვლა მთავარი და დაგტოვა ამის წინაშე, რომ ოცნება შერეული მთავრობით სწორედ ამ ადამიანებთან ერთად აპირებს გაინახდოს სამარაჯამოს თავიანთი ანუ ეგრეთ წოდებული მართლობა და რა მართლობაც აქვს ოცნებას, კარგად ვიცით, რომ უკმაყოფილოა, მიგდებულია ყველა ადამიანი, სოციალური ფენები და ასე შემდეგ და ყველაზე მთავარი, თაობები დააპირისპირეს. ვის რა აგენტს ეძახიან, ვის რა ცილისამება, ვის რა ღვაწლი და რა ბოღმაში გაზარდეს თაობა, ნაციონალ მოძრაობის დაწყებული საქმე იდეალურად შეასრულა ოცნებამ. დინარაძის სპიკერებს შეხედეთ, დინარაძის, კობახიძის, არ ვიცი მე ვინ ჩამოთვალო კიდე ადამიანები, რომლებიც საერთოდ ახლოს არ იყვნენ იმ საკითხში, იმ დროს, როცა მართლა სააკაშვილი ესე ბობოქრობდა და ადამიანებს ესა საერთოდ ახლოს არ იყვნენ. კი ბატონო. ანუ აი მერაბი რაზეც საუბრობს ვეთანხმები და მინდა მეც ძალიან ცოტა დავამატო, ფაშისტი, კრიმინალი, სისხლისმცემელი, მკვლელი, ეს ეპითეტები არის კი ქართული ოცნების ლიდერშიპის მხრიდან გახმოვანებული ყოველდღიურად და ეს ეპითეტები არ არის პოლიტიკური შეფასება, კრიმინალი არის სამართლებრივი შეფასება და სამართლებრივი პასუხი ჭირდება. მერაბ, როდესაც ძალიან თვალსაჩინოა, რაზეც შენ საუბრობ, რომ შერეული რაღაც პოლიტიკური მუტანტით უნდა ქართულ ოცნებას რომ დარჩეს ხელისუფლებაში.
ქართული ოცნება ამ მოდელით, ამ რეჟისურით, რასაც გვთავაზობს როგორ სახელმწიფოში ცხოვრებას, რომ დამნაშავე ისევ ქართული ოცნების სიტყვებიდან გამომდინარე გიგა ბოკერიაზე იყო საუბარი ლაშა ნაცმიშვილის მხრიდან, რომ ტომებით საქმე შეკრული, მილიონობით ლარის გაფლანგვაზე და ბიუჯეტიდან მოპარვაზე დევს პროკურატურაში და ერთი ნაბიჯია მხოლოდ და მხოლოდ გადასადგმელი, რომ საქმე წავიდეს სასამართლოში, ან მტკიცებულებებით გაჯერებულია. მათ გვითხრეს, რომ დააზუსტეს, უпростоრად დაგვიზუსტეს, რომ კი გიგა ბოკერი არის დამნაშავე, როდესაც ქართული ოცნება ეუბნება საზოგადოებას და აჩვენებს, რომ მე გიგა ბოკერიასთან, მიხეილ სააკაშვილთან ერთად მოვდივარ ხელისუფლებაში და უნდა მოვიდე 2020 წლის 31 ოქტომბერს, რა ტიპის სახელმწიფოს გვთავაზობს? გარდა იმისა, რომ ეს პოლიტიკური ძალები არიან კრიმინალები თუ ფაშისტები, პირდაპირ გვეუბნებიან, რომ დამნაშავე ხელისუფლება გეყოლებათ ადამიანებმა, რომლებმაც დანაშაული ჩაიდინეს, გეყოლებიან ისინი ხელისუფლებაში და უნდა საზოგადოების უმრავლესობას ასეთ სახელმწიფოში ცხოვრება, სადაც დამნაშავეები სამართალი საერთოდ მკვდარიან და პირდაპირ დამნაშავეები იქნებიან ხელისუფლებაში წამოსული. ეხლა ნახეთ კიდე ამ ყველაფერსთან ერთად ძალიან ცუდია, რომ ხელისუფლება და უპასუხისმგებლო ოპოზიცია ამ შემთხვევაში ისევ ამომრჩეველს და ჩვენ მოქალაქეებს აყენებს შეურაცხყოფას. ეხლა მთელი 2 დღე ნახეთ რა კამპანია მედის. უმსგავსობა. მე თავიდანვე ვამბობ, პირდაპირ ეთერშივე ვამბობ, რომ ვგმობ ნებისმიერ ძალადობას, კენჭი და ქვა და ლოდი კი არა. ვგმობ ნებისმიერ ძალადობას, რომელიც თუნდაც იქნება მუქარეს სახით, როცა მით უმეტეს საზოგადოება უყურებს ამას. ამ არჩევნებზე ხალხო. მინდა ყველას უთხრა. არავის არაფერს არ უწოდებ, მინდა ყველას უთხრა. განსაკუთრებულად დიდი პასუხისმგებლობა აქვს ხელისუფლებას და განსაკუთრებულად პასუხისმგებლობა ოპოზიციას. ეხლა დღესაც და მთელი ეს დღეები კიდე გვანახებენ და უყურებთ რას? ისევ ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს ვერ იტანენ, ერთის მხრივ ერთმანეთს ეძახიან ზოგი რას, ფაქტიურად ისეთ სიტყვებს, ისეთი ცილისწამებაა და ისეთი ეგრეთ წოდებული იარლიკებია, რომ ყველა ნორმალურ ქვეყანაში ამის გამო თითოეულზე ნათხოვზე პასუხი უნდა აგოს ხალხმა, მაგრამ აქ რა ხდება? არაფერი. ამ ყველაფერს ეძახიან და ბოლოს რა გამოდის, ესე იგი, მათთან არსებული ტელევიზიები ამას ამუქებენ, მათთან არსებული NGO-ები ამას ამუქებენ, მათთან არსებული ექსპერტები ხო გამოვლენ და იტყვიან, ეს რა ცუდია, თითქოს ეხლა ქვისროლა, ეხლა აი ამ რაღაცა დავთვალეთ, რამ ვინამ ხელა ქვა ისროლა და სააკაშვილის დროს რაც ხდებოდა ქვისროლა, ის მართლა ქვისროლა იყო, აი ის ერთი სიტყვით დავგმეთ და ეს ახლა გვინდა თავიდან საერთოდ უნდა დაიგმოს, როცა საზოგადოების ნაწილი, უდიდესი ნაწილი არის მართლა კეთილსინდისიერი, არის კანონმორჩილი და ელოდება, რომ ქვეყანაში ვინმე რამეს გააკეთებს, მაშინ ნება იბოძეთ და მიეცით ხალხს საშუალება იმ ადამიანებს, ვისაც შეუძლია პოლიტიკაში იყოს მართალიც, კეთილსინდისიერიც, გონიერიც და ვისაც შეუძლია რა პრობლემებს მოაგვარებს. იმიტომ რომ თქვენ ასე დაპირისპირება რატო გაქვთ? იმიტომ რომ არჩევნებისთვის რაღაცა ბევრი რეიტინგი მოიპოვოთ და დაძაბოთ სიტუაცია. მარტო დაძაბოთ სიტუაცია. მეტი არაფერი თამთა. სიტუაცია უნდა დაიძაბოს. შენ წარმოგიდგენია ხა მარნეულში იქნება ეს თუ სოფლად. თბილისი კიდე ეპიცენტრია და ყველას აქვს საშუალება უცებ ვიღაცას კორკას უთხრას და გააშუქო და შენ თქვენ წარმოგიდგენიათ ხა ჩვენ რას ვერჩით? მაღალმთიან რაიონში, სოფლებში, ან და აქვია ბარში, სადმე. რას ვერჩით ადამიანებს ხალხო, რას ვაჩვენებ? თან რა ადამიანები იბრძვიან? შეხედეთ, გაშმაგებით იბრძვიან, ვინც იყვნენ ხელისუფლებაში უკვე. და ვინც კიდე ხაც იყვნენ ხელისუფლებაში, ვერაფერი ვერ გააკეთეთ ხალხო. თქვენ ხო 8 წლის განმავლობაში ვერაფერი ვერ გააკეთეთ, ეხლა რომ თუნდაც იმაზე არ გეთქვათ, რა დარჩა ეხლა? ერთმანეთს ესროლოთ ქვები, ერთმანეთი გალანძღოთ, ისე რომ იცი რა მაინტერესებს, რაღაცა ღირსება არ გაგაჩნიათ. როგორ შეიძლება ერთმანეთს ესეთ სიტყვები ეძახოთ? მე დგებით და არ ვიცი, ხან შეიძლება რესტორანში წაღმოსდეთ, შეიძლება მე თქვათ, რომ ახლა მეცი რა თმენის ვალდებულება. ეს საერთოდ ეს ტერმინოლოგია საიდან მოიგონეთ? რას ნიშნავს თმენის ვალდებულება ხალხო? იცით რას ნიშნავს? ეს ტერმინი ვინმე შეიძლება ახსნას, რომ ესე იგი კაცი, რომელიც არის რაღაც თანამდებობაზე, მას მისი პირველი მოვალეობაა, რომ რა თანამდებობაზე არის შესაბამისად იმ კუთხით იყოს პროფესიონალი და დაიცვას ნებისმიერი ადამიანის თუ ქვეყნის ინტერესი, აქ ვიღაცამ რაღაცა შეურაცხყოფა მოგაყენა შენ, ან ტყუილი გითხრა, თუნდაც ტყუილი გითხრა და შენ გაქვს თმენის ვალდებულება. ამიტომ უცოდინარი ხალხი, მე კიდე ის დამნაშავე კაცი,
დამნაშავე ბოლომდე ეცდება რომ კიდევ უფრო მეტი დანაშაული ჩაიდინოს, იმიტომ რომ შეერჩება და მათ ხო არა კიდევ უფრო მეცეცდება არ მინდა შევსე გებელსის სიტყვებია, გებელსი ამბობდა თუ არ დაიჯერეს ერთი რაც უთხარი ტყუილი თუ არ დაგიჯერესო იმაზე მეტად დიდი ტყუილი უთხარიო აი სწორედ ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ აი სწორედ ასია და თქვენ ერთმანეთს ებრძვით რა სიტყვებით ებრძვით ან ამე არ გაგაჩნიათ კაცობა ღირსება არ გაგაჩნიათ ხან მithumetes ქალბატონებიც ხომ ხანდახან გამოდიან ერთმანეთს რა სიტყვებით ებრძვიან ამ ხალხს დაიღალა ეს ხალხი ამით ხალხო დაიღალა ეს ადამიანები განადგურდა ქართველი კაცი აღარ არსებობს განადგურდნენ ანუ მე ვამბობ სულ გულისხმობ საქართველოს მოქალაქე წესიერი კეთილსინდისიერი მსახიობი იქნება რეჟისორი იქნება მასწავლებელი იქნება დამლაგებელი იქნება თუ არ ვიცი პოლიტიკოსი იმ გაგებით რომ სტუდენტი ან მომავალი ვიღაცას ხო უნდა ქონდეს იმედი რომ ჯანსაღ გარემოში იცხოვროს რას აკეთებთ ხალხო ღვარძლიან სტოვებს ტელესტუდიებს ღვარძლიან სტოვებს შეხვედრასაც ხალხი მოდის ამორჩეველი რა სპექტაკლებს დგავთ რად გიღირთ ის რომ მართლა თავში მოხდეს ვინმეს ან არ მოხდეს თავში მე საიდან ვაფასოთ ჩვენ ახლა რამდენი რომელი ძალით ესროლა და ვინ რა ამ სიბინძურეში ხო პოლიტიკოსებმა თქვენ ქართულმა ოცნებამ და იმ რეჟიმმა რომელიც უკან მოbrunებას აპირებთ თქვენ ხართ ეს ყველაფერი ვინმე სხვა ყოფილა არის მონაწილე ვინმე იმ გდანულაში იქნება თუ სადღაც კიდე ერთხელ ვგმობ ნებისმიერ ჩემთვის მე ორივე კონკურენტის თუ სამივე კონკურენტი ვინც არიან მე ვამბობ და დავდე და ვთქვი პირობა რომ მე პასუხისმგებელი ვარ რომ ჩემგან ვერაფერს უღირს ვერ ნახავთ ჩემგან ვერაფერს უღირს ვერ მიიღებთ ჩემგან არ იქნება რაღაცა ის რომ მithumetes როცა პასუხისმგებლობა მაქვს როგორ შეიძლება მაგრამ ვისაც ხვდებით ხალხო იმას რა მდგომარეობაში აყენებთ მართლა ცხრები ხო არ არიან რა როგორ ვექცევით ჩვენივე ამომრჩეველს ხო ამიტომ გეყოთ ეს სიბინძურე აწარმოეთ სუფთა სამართლიანი არჩევნები და გონიერმა ხალხმა მიეცით საშუალება აირჩიონ ადამიანები ვისაც არ მოუტყუებია ხალხო კიდე ერთხელ მინდა ყველას უთხრა არ მომიტყუებია არავინ სადაც არ ვიყავი რა პროფესორს არ ვიყავი შემეძლო თუ არ შემეძლო არ მომიტყუებია არის რაღაც არის ასეთი გამოთქმა ხანდახან არაც კი პასუხიაო აი ხანდახან არაც კი პასუხი ანუ კაცი რომ მოვა გეტყვის რაღაცას რომ კითხავს რუსული გამოთქმა ინაგდა нет тоже ответ ანუ არ პირდაპირ უთხარი რომ არა ვიდრე იცი რა მოდი დავფიქრდები აუ მოდი ხვალ მოდი რაღაცა ხო შეიძლება მქონდეს რაღაცა სიტყვას ხო აქ ფასია რა მithumetes თქვენ ყველას გქონდათ საშუალება ესენი 8 წელს აძახებენ იმას ისინი 9 წელს და ჩვენ გვაქვს ამის უფლება რომ მივაძახოთ და კი არ მივაძახოთ ჩვენ საქმე შეუტანეთ ამიტომ რომ მკითხეთ ამთა 4 წლის განმავლობაში რა იყო ესო პირველი რაც იყო უმსგავსობა ის რომ რეზოლუციას ჩააგდეს რეზოლუცია ქართულმა ოცნებამ ჩააგდო რეზოლუცია სწორედაც ქართულმა ოცნებამ და მე ნიკამელიაზე როცა აღმოჩნდა რომ მოეხსათ იმუნიტეტი ყველა ერთსულოვანი იყო და მაგ შემთხვევაში რა რამდენად სწორი იყო და რამდენად ობიექტური იქნებოდა რომ მაგ შემთხვევაში როგორ იქ ხო ყველა ეწერა დამნაშავე ვინც იყო ანუ ესე იგი ჩვენ რა გვინდა ორმაგი სტანდარტი გვინდა ჩვენ ნიშნულობა არ აქვს ვინ რომელ გუნდს და პოლიტიკურ პარტიას ეკუთვნოდა და ვინ როგორი სამხედველების არის ყველაზე მთავარი არის თუ სახეზეა დანაშაული და ეს დანაშაულები სამწუხაროდ იყო ხალხო იყო დანაშაულებები სამწუხაროდ წელიწადში ციხიდან გაყავდათ 150-მდე იყო გარდაცვლილი მიცვალებულის ცხედარი რომელ ცხედარზეც იყო კვალი იყო პირდაპირ და ყველაზე ეწერა რომ თავი მოიკლაო პატიმრება ეს ხო შევიდა გაეროს დასკვნას ეხო შევიდა ყველა დასკვნაში მილიონი რამ ხდებოდა გარეთ ხომ იყო დანაშაული ამიტომ თქვენი საქციელით დამნაშავესთან მონახეთ საერთო ენა და მთელი ეს 8 წელი ერთად იყავით ეხლა ერთმანეთს აძახებთ ამას ხოლო ეხლა აპირებთ უარეს ყველაზე დიდი მზაკვრობა და ტყუილი არის რომ ხელისუფლებაში მოხვათ აი ამ სწორედ ამ შერეული პრინციპით ჩანაცვლების პრინციპით სადაც 1 და 2 ბოკერიაც იქნება 3 და 4 ნაციონალურ მოძრაობას იქნება და სხვანაირად მე ვერ ვხსნი მაშინ ვერ ვხსნი თამთა ვერანაირად ვერ ვხსნი რას ნიშნავს ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კამპანია ლიდერი ყოფილი პრეზიდენტი ძებნილი 5 მუხლით არ იმყოფება ქვეყანაში პირდაპირ ვამბობ ჩვენ ხوار ვიგონებ ძებნილი ადამიანი 5 მუხლით არ არის ქვეყანაში ფაქტურად გაქცეულია სხვა მოქალაქე გახდა ეხა უყურე შეხედე პარტიის ანუ აქ ხო არის პარტია არავინ არ ამბობს რომ
პოლიტიკაში ყველაში არავის არ აქვს ამის უფლება არც შორის მე, მაგრამ პოლიტიკურ პარტიას შევხედოთ. სახეები, აი სპიკერები არიან. პირველი ეგრეთ წოდებული ზონდერი ბასიშვილი, რომელიც მაჟორიტარობის კანდიდატია. კი ბატონო, ბასიშვილი, რომელიც ვინ და ჩვენ კარგად ვიცით, განსაკუთრებით 15 ივნისს დაგვაკავეს. ბასიშვილი, მურთა ზოდელავა პროკურორი, ეს კაცი როა, ულაშებიანი, ეროვნული ბანკის. ბატონო, რომან გოცირიძე, გრიგოლ ვაშაძე, რომელმაც სპეცნაზელი აეხლა ამ ოცნების პირობებში თქვენ უნიათო ხელისუფლება მართლა სპეცნაზელს ხელი დაათხა დედა აგინა და მანამდე ვინ იყო და სად იყო და რა ფრაზები აქვს ნათქვამი მათ შორის რუსეთზე რომელიც ამბობს სხვაზე რუსეთის აგენტიაო აი ეს ხალხი არიან სპიკერები და ყველაზე მთავარი ნაციონალურ მოძრაობას ნებისმიერ აქციაზე რო დააროსოს 500 კაცზე მეტი ვერ მოდის რეალურად აი ხედავთ ხა რეალობა შეხედავ აი ეს ძალა თავიანთი ლიდერი თიხიდან უნდათ მოსვლა ხელისუფლებაში შეხედეთ დააკვირდით სახეთ ანუ ეხლა რა არის მურთა ზოდელავამ რაც არ უნდა თქვა შევიცვლებიო ანუ მურთა ზოდელავა შეიცვლება ხალხო პროკურორი იყო ეხლა ვინ შეიცვლება ბასიშვილი შეიცვლება აღარა ვართ ის ნაციონალურ მოძრაობაო კიდე ერთხელ ვამბობ აი შეხედეთ აი ეს რეალობა გვაქვს და აქეთ ოცნება და რეიტინგი ამ რეალობის საინტერესოა გამომჩერდი მაპატიეთ აი ამ ყველაფრის ფონზე რეიტინგი რომელიც ჩვენ ჩავატარეთ აი ჩვენ რამდენად ენდობა ეგრეთ წოდებული ნაციონალურ მოძრაობებს რეიტინგი რომელიც ჩვენ 1,200,000 გამოკითხვა აუდიო და ფურცლი დადასტურებული გამოკითხვა ყველა ამ რეიტინგში ნაციონალურ მოძრაობა ვერ ცდება 3%. ხო არ ვამბობ რომ საერთოდ არა 3% ვერ ცდება ეხლა გონიერ ხალხს მინდა უთხრა ვინც გვისმენს და გვიხურებს ჩვენ დაგვანებით აი პატრიოტ ალიენს აი საერთოდ თქვენთან ერთად უყურებ პროცესს აი მე თქვენთან ერთად უყურებ პროცესს რომელსაც მინდა წავიდე არჩევნებზე და ავირჩიო ვინმე კეთილსინდისიერი ადამიანი იქნება თუ პარტია ან მისი იდეოლოგიაც მომწონს შეხედეთ ეხლა ამას ხალხო ლიდერი გაქცეული ძებნილი არ ჩამოდის იქიდან ხო თან არ დაგავისდეთ ეხლა რომელ სააკაშვილის კაცობაზე ლაპარაკი მაგრამ დედას უშვებს ჯერ ცოლი გამოუშვა ანუ წინახაზე უშვებს ცოლს რაც ხდება აქა და როგორ შეურაცხყოფებიც და რა მოხდა არჩევნებზე ეხლა დედას უშვებს კაცი რომელიც მზად არის ყველაფერი გააკეთოს დედა და ცოლი ყავს გაწირული თავის დროზეც ასე აკეთებდა ლიდერები მიყავთ გითხარით ზოდელავა მურთა ზოდელავა ბასიშვილი რა ქვია რომან გოცირიძე ვაშაძე ეს ხალხი ამბობს ჩვენ გამოვსწორდებითო რომან გოცირიძე მინდა ისე რომ იცოდეთ რომან გოცირიძე და მე ვარ პასუხისმგებელი ჩემი სიტყვებით ამას ეხა ფაქტები დამით ვერ დავამტკიცებ მაგრამ რომან გოცირიძე როცა გახდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი როცა მოვიდა და შეცვალა ძალიან კარგი კაცი ნოდარ ჯავახიშვილი სხვათა შორის ძალიან განათლებული კარგი კაცი ნო ეს ის რომან გოცირიძეა რომელმაც არ მოეწონა საკუთარ კაბინეტში რომ ავეჯი დაახლოებით $20,000 აღემატებოდა ავეჯი გამოცვალა და საკუთარი ტახტი და ის მოიწყო აი კაცმა რომელიც მოვიდა პირველივე დღეს ეს არის ვის ახლა მე მისმენს ვის ახლა ვისაც შეხება ქონა ეროვნულ ბანკთან და ეს არის უფროსი თაობა მე არ ვამბობ ტყუილს აი ეს არის კაცი რომელიც რომ მოვიდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტად $20,000 ეგრეთ წოდებული ავეჯი გამოცვალა ავეჯი არ მოეწონა თქვენ წარმოგიდგენიათ რაზე ვლაპარაკოთ ეხლა ვისაც ეს ესმით გონიათ არიციან არ არის სიმართლე ეს ვისი ფული იყო მაშინ რა ფულით გამოცვალა ეხლა ჩამოვთვალოთ კიდე მაგალითები ნაციონალურ მოძრაობაზე რა იყო მაგრამ უარეს გეტყვი აგერ გეტყვიან ოცნებაო გადახარჯვებს შეხედეთ ოცნება კორონას და პანდემიის დროს შეხედეთ ხალხო რა ვერ გაძეხით თითქმის 11 მილიონი იყო ყველა დეპუტატი ამას არ ვამბობ მაგრამ შეხედეთ რა ვერ გაძეხით ხალხო თეატრებს ფული არ მიეცით თეატრებს ფული არ ქონდა თეატრებს და მსახიობები ზოგი ავადმყოფობით და ზოგი რესტორნით გარდაიცვალა და სენის მუშას წერი ჩამოვარდა ახალი გარემონტებული თეატრი რომელსაც 2 მილიონი გადაუხდა ფოჩი და ის და ინვალიდი გახდა კაცი იმათ ყურადღებას არ აქცევთ მასწავლებლები ესეთ დღეში არიან ნახეთ თბილისის თანამშრომლებს რამდენი აქვს ხელფასი თბილისის თანამშრომლები ხმას ვერ იღებენ ეს ხალხი ხმას ვერ იღებენ იმიტომ რომ დაკარგავენ იმასაც შეხედეთ რა დღეში არიან პანდემიის დროს ერთი კაცი არ გაჩერებულა ნაგავი გაქონდათ აბა არ გაეტაროთ ნაგავი შეიძლება ერთი კაპიკი არ დაგემატებინათ ამ პრემია არ მიგეცათ მაწე და თქვენ ხო კარგად დაიწერეთ
ეს რეალობაა, ხალხო, იმიტომ მიწევს ემოციურად ლაპარაკი, რეალობაა და ეხლა ეს ორი მონსტრი მართლა ოცნება გარდირობში გაზრდილები, რომლებსაც სააკაშვილთან ბრძოლა კი არა, სააკაშვილთან ვასვაში იყვნენ, ხალხო. კობახიძე, ჩვენ რომ მოძრაობა რატომი გქონდა, წინააღმდეგობის მოძრაობა გქონდა მერე და სადაც ვიბრძოდით ქუჩაში და გვაკავებდნენ, კობახიძე სოროსის ფონდში მუშაობდა და ეგრეთ წოდებულ გრანტებს იღებდა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველასა აქვს უფლება, ღმერთმა ყველას მიცეს, მაგრამ როცა შენ გამოდიხარ და მე მაღალ მატერიებზე მელაპარაკები და მით უმეტეს პასუხისმგებლობაზე, შენ აღარ გეს სამართლიანობას. და ზოგიერთი ადამიანი, რომელიც დღემდე არის ქართულ ოცნებაში და არის მაჟორიტარობის კანდიდატი თუ პროპორციულ სიაში პირდაპირ იყო დაკავშირებული ნაციონალურ მოძრაობასთან და უახლოესი წარსული აქვს ამ ნაციონალურ მოძრაობასთან. მერაბ, აი როდესაც საუბრობთ ამ წლების განმავლობაში, მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, როგორ უჭირთ ადამიანებს, როგორ არაფერს აკეთებს ხელისუფლება, არ ზრუნავს და აბსოლუტურად გულგრილად უყურებს იმ სიღატაკეს სოციალურ, მძიმე სოციალურ ფონს და პირიქით ცინიკური გამონათქვამებით გამოდის ხოლმე ზუსტად ირაკლი კობახიძე და ამბობს რომ ათობით ათასი სამუშაო ადგილი შეიქმნა და უმუშევრობამ დაიწია. ეს ადამიანები ჩვენ ყოველდღიურად მძიმე ფსიქოლოგიურ წნეხში ვართ, თუნდაც ყოველდღიური ცხოვრებიდან გამომდინარე, როგორ უნდა ვაჭამოთ ბავშვებს საჭმელი, რომ არ შიმშილობდნენ, ისის შესაძლებლობაც არსებობს, წამლები, მედიკამენტები, არ ვიცი, ყველაფერზე ფიქრი უწევთ ყოველდღიურად ადამიანებს, როდესაც ჩვენ აი ამ დადგმულ სცენარს თავაზობ, ქვებს როგორ ესურით ერთმანეთს, როგორ ჩხუბობთ და ამაში პასუხისმგებელი ხართ ორივე პოლიტიკური ძალა, თითოეულ მოქალაქეს რას უკეთებენ? ხო ეს ხო უფრო და უფრო დამატებული წნეხია, უფრო მძიმე ფსიქოლოგიური ფონია და უფრო ყოველდღიური გაგიჟება, როდესაც ხედავენ როგორ ეჩხუბებიან ერთმანეთს, როგორ ჩხუბობენ ერთმანეთში, რა სიტყვებს ეძახიან და საბოლოო ჯამში რაც ყველაზე მთავარია, მოლოდინია რომ რაღაც შედეგი ექნება ამ ყოველდღიურ ჩხუბს და ომს, მაგრამ გამოდის რომ მხოლოდ პოლიტიკური განცხადებებად რჩება ხოლმე და არაფერი ქმედითი ნაბიჯი არ მოყვება, თუნდაც იმას რომ აი დღესაც გამოვიდა და კრიმინალური ოპოზიციაო თქვა ირაკლი კობახიძემ. უბრალოდ ხმამაღლა გაისროლა ფრაზა და დარჩა აი ესე გასროლილ ფრაზად. იცი რა არის? სამწუხაროა ის რომ კობახიძე არის ავტორიც და მით უმეტეს აი რაღაც საინფორმაციო პოლიტიკა მიყავს აქედან მხრიდან კობახიძეს, ანუ ეგრეთ წოდებულ თემების შემოსვლა პოლიტიკაში და დააკვირდი ოპოზიციიდან ბოკერია, აქედან იქნება ნაციონალურ მოძრაობიდან, ანუ ერთმანეთს ეთამაშებიან. ძალიან სწორად სხვათა შორის და ერთმანეთისთვის არ მინდა ესე თქვა აი პადაჩა, ანუ ერთმანეთს რაღაცა რაც მოწონ ზუსტად იციან ვის რა სად რა მიმართულებით ერთმანეთს მხარი აუბან, შეხედე ტელევიზორს ჩართავდა, ესე იგი ამის განცხადებაზე, მე მედიაც ამას ხვება, ჩვენ ხო მოდი ერთი რამე ვთქვათ რომ სამწუხაროა, მაგრამ მე ბედნიერი ვარ რომ ამას ვამბობ ობიექტივის ეთერიდან, ყველაზე არ ვამბობ, მაგრამ დააკვირდი მედია როგორც მიზან მიმართულად წავიდა და ბოლომდე იბრძვის და ებრძვის ყველაფერს რაც არის კარგი. და ერთ მაგალითს მოვიყვან, სხვა შორის ტრამპის მაგალითს მოვიყვან, თამთა რა ხარ მახსენე ეს თემა. ზუსტად იგივეა ამერიკის შეერთებულ შტატებში და ტრამპის პოზიცია. ეხლა მე უბრალოდ გეტყვით ორ თარიღს გეტყვით ტრამპს რომ ქონდა შეხება მედიასთან და რა უთხრა ტრამპმა. 18 სექტემბერს ტრამპს ქონდა საკმაოდ დიდი აქცია, ანუ საბოლოო წარდგინება მისი, სადაც იყო ზღვა ხალხი, ანუ უზარმაზარი მოედანი, ხა იცით, ეს მოედანი ვინც ნახა და ვინც იცის თეთრი სახლის წინ, სადაც ეს ხდება ხოლმე და სხვა შორის იგივე თქვა სხვა შტატშიც რო იყოს, ნებისმიერ შემთხვევაში ხა ტრამპი რომ რა ქვია ჩვენსავით ყველაზე ისეთი ადგილი რო არის ხოლმე, მაინც და მაინც თავისუფლების მოედანია, ჩვენთან ერთ-ერთი დიდი თორე. ტრამპს ქონა 18-ში შეხვედრა, ანუ აქცია და ჟურნალისტებს პირდაპირ უთხრა ჟურნალისტებს. აი თქვენ ყველა უმეტესობა ხართ მტერი ხალხის თავისუფალი სიტყვის პატრიოტიზმის და ასე შემდეგ. და რატო უთხრა? აი ხა თქვენ წახვალთ აქედან უმეტესობაო და გააშუქებთ, აჩვენებთ 1000-2000 კაცს და იტყვით რომ აი დააკვირდით ზუსტად იგივე. მე არ ვადარებ ხა არც პატრიოტ ალიანსს და არც მით უმეტეს თქვა დავით ახამოურავის ლიდერებს, რომლებიც ზუსტად იგივეს ამბობენ. აი ჟურნალისტებისთვის ნახეთ, გადაიღეთ რამდენი ხალხია და არა ის რომ იხვალთ. ტრამპს აქვს იგივე პრობლემა ხალხო. ეს რას ნიშნავს? მთელი ლიბერალური მედია, მთელი ინტერესები, რაც არის მედია ინტერესები, მათ შორის შედის ეს ეგრეთ წოდებული ცუდი ამბის წინ გაწამოწევა, ამ დროს ამოქმედა ოვერტონის
ფანჯრის პრინციპი, იმიტომ რომ იმდენჯერ გველაპარაკებენ ესეთ რაღაცებს უკვე ვიჯერებთ და მართლა რეალურად რაღაცები რომ მოხდება უკვე ფსიქოლოგია განწყობილია, იგივე სიტუაციაშია დღეს საქართველოში პატრიოტულად, ანუ სულისკვეთებით განწყობილი ეროვნულად, პროგრესულად რაღაცა მართლაც რომ საკუთარი ქვეყნის ინტერესებზე გებრძვიან. ტრამპი ეუბნება პირდაპირ თქვენს 80% თქვენ ახლა წახვალთ და გააშუქებთ ცუდს და სიმართლეს არ იტყვით. და რა მოხდა ახლა იგივე ტრამპის მაგალითზე ვიტყვით 30 სექტემბერს. ზუსტად ანალოგიას დააკვირდით. ტრამპს ქონა 30 სექტემბერს დებატები ბაიდენთან. ბაიდენის ყველა სიტყვა იწყებოდა და მთავრდებოდა ტრამპის დადანაშაულებით. შენ ხარ რუსეთის აგენტი. მე უბრალოდ მინდა ყველას ვინც ინგლისური იცის მით უმეტეს ნახოს ეს გამოსვლა ეს ინტერნეტში ძალიან საინტერესო გამოსვლა და ნახოს რას ეუბნება ბაიდენი. ხალხო, თვალები დამხუჭოთ და შევხედოთ. აი ზუსტად იგივეა აქაც. ანუ ზუსტად იგივეა სხვა ქვეყნებს სადაც ასეთი პოლიტიკაა რომ ებრძოლო ამ ადამიანებს, თორე კიდევ ერთხელ ვამბობ, არავითარ შემთხვევაში არ ვედრებით ტრამპს და არც ამერიკაში რესპუბლიკული პარტიის რაღაცა გავლენებს და მათ მართლა რაღაცა სიდიადეს, ხო? რეალურად სიდიადე რასაც ქვია და არა ბელადობანია რასაც ქვია, რაც ოცნებისთვის არის ეხა და აგერ დააკვირდით ოცნები, აი დედას გაბრიცებ, დააკვირდით ოცნების და ნაციონალ მოძრაობის. ბელადომანია თქვენ გჭირთ, თუ გჭირთ. დააკვირდით თქვენ ბელადებზე რებს ლაპარაკობდა რა დღეში ხართ ხალხო. კიდევ ერთხელ ვამბობ, გამკვირვებია იმ ადამიანის, ვინც წესიერად ვერც დაგიცია, ვერ იცავ წესიერად იმ ადამიანს, ვინც ამოგიყვანათ რაღაცა წუმპედან და კაცი გაგხადათ. როგორ გაურიგდა ოცნება ბოკერიას და სააკაშვილს, ისე რომ ისეთი კომპრომატები აქვს თქვენზე და ისეთ დღეში ყავხართ, რომ რა თემასაც უნდა ამოწმებთ და იმ თემაზე მიყვებით. თორე თქვენ არ გაინტერესებთ ხალხის გაჭირვება. თქვენ არ გაინტერესებთ პანდემიის დროს რა ხდება. სულ ბლეფი შეიძლება იყოს ეს პანდემია. ვინმე ამოწმებს და მართლა დარწმუნებულია რომ ეს 360 პაციენტი და უსიმპტომო პაციენტები. ჩვენ ხო რეალურად ეს ამის დროს არ აგვაქვს ხალხო. უარესი შოკი ელის ქართულ მოსახლეობას. ეხლა ოცნებად საკმაოდ სულ დღეშია, იმიტომ რომ ვეღარ არიან უკვე ესე, მაგრამ რეიტინგი სულ 0-ზე წამოვა. იმიტომ რომ ამ სამწუხაროდ ამ მატებამ შავდღეში ჩააგდო. ვინმეს გინახავთ ეხლა დარტანიანება და ემათ რომ წარმოგვიდგინეს ეს ხალხი. ეხლა რატო აღარ ჩანან ტელევიზორში? ანუ იმდენი პრობლემები გროვდება და ამას ყველაფერს იყენებს ერთის და მეორეც სათავისოდ, რომ ბინძურად მოვიდეს ისევ ხელისუფლებაში. ან დარჩეს და ხალხს შეხედეთ ხალხო რა დღეშია. გაიხედეთ ბაზარი დღეს გდანის ბაზართან შეხვედრა მქონდა. საოცარია ხალხი უკვე გაგიჟდებით რა ნივთებს ყიდიან უკვე ვეღარ უხვდები რაზე უნდა ველაპარაკო ხალხს რომელსაც უმძიმესი მდგომარეობა აქვს ჩემი პროგრამით დავდივართ 59 გვერდიანი პროგრამა გვაქვს გაკეთებული რომელსაც მინდა რომ პროგრამაზე ველაპარაკო და რაზე უნდა ველაპარაკო ხალხი უმძიმეს მდგომარეობაშია და ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება რას თავაზობს ამ შემთხვევაში ქვების სროლას რასაც უყურებთ ყოველდღიურ რეჟიმში რაიმე ტიპის შეთავაზება გზავნილი აქვს თუ არ აქვს ამ ადამიანების მისამართით ჩვენი მისამართით ამ ორ პოლიტიკურ ძალას გასაგებია რომ ნაციონალურ მოძრაობას არც თავის დროზე ქონდა და არც ქართული ოცნება იკლავდა თავს ამ 8 წლის განმავლობაში რომ საზოგადოებას ეზრუნა მე რა ტრამპზე უნდა დავამატოთ ალბათ აუცილებლად შედარებისთვის ეს ეხლა იყო 18 სექტემბრის კადრები ნახეთ, რას ამბობს ტრამპის ჟურნალისტებზე და მედიაზე, ასეა სამწუხაროდ ყველგან და სამწუხაროდ ზუსტად იგივეა ჩვენთან, იმიტომ რომ ეხლა უკვე დააკვირდით, აი ხა ჩემი სიტუაცია რა ვარ. მადლობა ღმერთს, ბევრი მიცნობ ჟურნალისტი, მაგრამ ეხლა შეიძლება ითქვას, რომ თქვა ჩემ მეორე სამშობლოდ ვამბობ ხოლმე, რომ არის გერმანია და ევროპაში არის სწავლა, განათლება, ყველაფერი და ცხოვრობ რამდენი ხანია. აი ფიქრობენ კიდევაც არ დარწმუნებული ვარ რომ არც დაფიქრდებიან ისე შეიძლება თქვა რომ აი შენ ხარ იცი რა შენ არაფერი არ იცი რა ხდება ევროპაში ანუ თავისუფლად შეუულია თქვა ხალხო რაღაც დიპლომების ჩამოთვლა არ ნიშნავს რომ ჩვენ რაღაცა ძალიან მაგრები ვარ და ვაჟა-ფშაველაზე მაგარი კაცი რომელიც ქალამნებით იყო მართლა იმაზე მაგარი ევროპელი კი არა იმაზე მაგარი აი მართლა ვინ იყო მოდაში და ვინ უნდა იყოს საერთოდ ჩვენი რაღაცა მიბაძოლობის მაგალითები ახლა მოდით რა ძალიან გხავთ რა და იგივე ნუ დავიწყებთ ახლა იგივე იმ ჩამოსულ მართლა ნიჭიერ ხალხზე და გენიოსებზე და გემოვნებიანზე როგორც იყო ყიფიანები და ასე შემდეგ აღარ მინდა ჩამოთვალო ორბელიანები და ასე შემდეგ მაგრამ რაღაცას ბიჭო ამ ტყუილსაც რაღაცა მორალმა შეგაწუხოთ
ესეთი ტყუილის თქმა როგორ შეიძლება კაცზე და ქალზე და ესეთი შეურაცხყოფის მიყენება ამაში როგორ გავხართ ერთმანეთს ოცნება როგორ გახდით და ჩამოყალიბდით ერთი ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას ჩვენ თქვენ ოცნების სატელიტები ვართ თუ ნაციონალურ მოძრაობის წევრები ცოტა დრო გრჩება გადაცემის დასრულებამდე და ტრამპზე აუცილებლად ვიტყვი დავამატოთ უბრალოდ აი როდესაც მერაბი საუბრობდა ერთიან ბრძოლის ხაზზე როგორ მიდის ბრძოლა იმ ადამიანების მისამართით რომლებიც დგანან სხვა მხარეს და არ არიან თქვათ ლიბერალური ფსევდოლიბერალური მოწოდებების ქოლგის ქვეშ დონალდ ტრამპის როდესაც ბაიდენი უწოდებს რუსეთის აგენტს ბაიდენმა ზუსტად იცის რომ ის დონალდ ტრამპი გამართლებულია სენატის კონგრესის FBI-ის მიერ და ყველა ის ბრალდება რაც არსებობდა ამ წლების განმავლობაში რუსეთთან კავშირის დროს დონალდ ტრამპს მოხსნილი აქვს და იმპიჩმენტიც არ შედგა ეს ყველაფერი ზუსტად იცის ასევე ყველამ ზუსტად იცის საქართველოშიც რომ იმ ერთ-ერთ საიძე ატვირთულ რაღაც ამობეჭდილ ფურცელზე სადაც მხოლოდ რაღაც ციფრები ეწერა არ დაიწყო საქართველოს პროკურატურამ გამოძიება იმიტომ რომ არანაირ მტკიცებულებად არ მიიჩნია ეს ფურცელი და პირიქით ჭორაობად მონათლა ანუ არანაირი სამართლებრივი საფუძველი არგუმენტი არ არსებობს მაგრამ ეს იარლიყების თემაზე რაზეც საუბრობდი უბრალოდ რაღაც სიტყვის სათქმელად მაინც გრძელდება უკვე აღარს მეცინება ამაზე საზოგადოებამ კარგად იცის რომ ეს ფარატინა ფურცელი იყო ეს 800 არ ყოფილიყო ხალხო ქაბატონ ელენე ხოშტარიას გიგაბოგერიას არ ვიცი კიდე იმათ თქვენ გააჩერებდით და მე ყველაზე მთავარს გეტყვით და ამაზე მოდი მორჩეთ ლაპარაკს სარჩელი შეიტანეს იქ ვიზეც ამბობენ და აპრიორში კი არ ამბობენ აქციები აქვს მოწყობილი და ნაგინები და რა ვიცი რა ევროპაში ყავთ გადაცემული საქართველოს პროკურატურა და ასე შემდეგ უცხებებს ვამბობ მე ვენდობი თუ არა ეს სხვა თემაა სარჩელი შეაქვს პროკურატურაში და ეხვეწებიან ემუდარებიან იმ პროკურატურას გამოიძიე რომელსაც არ ენდობით ეხა ჩამოყალიბდით რა როცა ევროპელ კოლეგებზე საუბრობდა საერთოდ იქ გონიერი ხალხია საკმაოდ და ამ შეკითხვას დაგისვავდნენ როგორ ჩემთან მოდიხარ ჩივი და თან მეუნები რომ საქართველოს იმან გამოიძიოს პროკურატურა რომელსაც აგირებდა რომელსაც საჩივრები გაქვს შემოტანილი გაიგეთ ჩამოყალიბდით ვის ენდობით ვის არა და ვინ გამოიძიოს ამ ფარატინა ფურცლის ისტორია საერთოდ მიკვირს FBI და ის რო არ ჩართეთ კრიმინალისტები და ექსპერტიზა რომ მამდენად მართალია ეს ფურცელი ანუ მოდი რა რეალობაში შევხედოთ ყოველთვის და ტყუილს აქვს თავისი ფასი თავისი ალბათ სადღაც რაღაცა თქვენთვის ვამბობ ესეთი ადამიანებისთვის რაღაც ლოგიკა ხო უნდა გქონდეთ ეხა თქვენ სოფისტების ლოგიკა არ გექნებათ რაც სოკრატესთან კამათში ისინი იწოდნენ ანუ ლოგიკა საერთოდ და ლოგიკური აზროვნება სოფისტების რო გქონდა და სოფისტებისთვის რო იყო დამახასიათე ეგეთი უნდა ეხა თქვენ ასეთი ახართ სოფისტი იმიტომ რომ საკმაოდ განათლებული ხალხი იყო სხვა შორის სოფისტები პირველები იყვნენ ვინც განათლების გაცემაში ფულის ანუ ეგრეთ ვთქვათ კომერცანუ ფულის აღება დაიწყეს და მათ დანერგეს რაც სოკრატესთვის მიუღებელი იყო იმიტომ რომ ჩემთვის იგივეაო რომ მეძავი რომელიც თავის ხელს ყიდისო ჩემთვის იგივეაო მაგრამ იმ ლოგიკაშიც ხო უნდა ლოგიკა თქვენავე ლოგიკას ხო უნდა გქონდეს რაღაც საფუძველი რომ ტყუილს რო ამბობ ისეთი თქვი რაც პატარათი მაინც ადეკვატური იქნება რაღაც არასასებულ 8 მილიონზე ხან 8 არის ხან 80-ია ამიტომაც ვამბობ გამოიძიონ დროზე ადრე მოხდეს ყველაფერი და ეხლა როგორ ფიქრობთ ამთა ეს რომ სიმართლე იყოს ჩვენ დღეს ეს ტალღა გაჩერდება ეს არა ეს გაჩერდებოდა ეს ტალღა რა თქმა უნდა იციან ყობახიძე ამას არ გამოიციან რა ყობახიძეს როგორ ფიქრობ შენ ყობახიძე რომელიც ნომერ პირველ პრობლემად ხედავს პატრიოტ ალიანსის რეიტინგს ყობახიძეს ბოკერიას და სააკაშვილს ზუსტად ისე აწუხებთ ქართულ საქართველოს პატრიოტ ალიანსის რეიტინგი აი დამიჯერეთ ერთნაირად აწუხებთ როგორ კაცო ოცნებაში როგორ ყველა ესეთი ვიღაც ხო შეიძლება როგორ არ არიან გინ უწყებებში არ არიან პოლიციაში შორაგონია რომ ყველა მართლა თქვენაერია რომ თქვენ ბრძანებაში ასრულებდა ნაცების ბრძანებებს და თქვენ ისეთი ხალხი გაუშვით და ვინც ღირსეული პოლიციელი იყო ვინც მართლა კარგი კაცი იყო ვინც მართლა პრინციპულად სამართლიანი კაცი იყო ისინი იმათ საერთოდ ისე დონემდე მიიყვანეთ რომ ხმას ვერ იღებენ და გაუშვით და ჩუმად არიან აი ეს არის ჩვენ ყველა მთავარი ეს არის იცით რას გეტყვი ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ მთავარი რომ სიუჟეტებს გიკეთებთ ხო არ გონიათ რომ ეს საიდან მოდის ეს ყველაფერი როგორ ვაკაცი იყავით იმ შეკრებაზე სხვათა შორის რომ იცოდეთ და ვაკაცის შუშების სახში ჩხუბი როგორ გაიგო მთავარმა უცებ მაინც მთავარმა როგორ გაიგო კაცო ობიექტივი ჟურნალისტმა როგორ ვერ გაიგო ან სხვა იმის ჟურნალისტმა როგორ გაიგო BBC და CNN-მა ვერ გაიგო და მთავარმა გაიგო შინა გასაკეთე სამეცნიერო ჩხუბი იყო და იცი რას გეტყვით
ოცნებას მინდა უთხრა რა მართლა გადახედეთ ერთმანეთს და გულში ჩაიხედეთ პატრულს რამდენი ხანი ეცვა ფორმა მოკლე სახელობიანი ზამთარშიც ესეც კარგად იცი ვინც ხან პოლიციელები მისმენენ მე ან ყოფილი პოლიციელები მიხვდებიან და ისე გაიხაროს შემო ოჯახმა და ისე იყოს ქვეყნის წარმატება თუ ეს სიმართლე არ არის კი ბატონო და კარგად ვიცით ყველაფერი ჩვენც მაგრამ არ ვიყენებთ ამას ჩვენ რაღაც ბინძურად და მიხედეთ ღირსეულხას ყველგან მასშტაბებიდან დაწყებული ყველა სისტემაში გაათელების სისტემა კულტურის სამინისტრო რა აღარ აქვს მე რა მისახედად უკვე მოვიდა არჩევნები და ქართულ ოცნებას და მე ისიც მახსოვს კულტურის მინისტრი 5 მილიონი რო დააბრუნა უკან არაფერი არ იყო გასაკეთებელიო დაგვავიწყა და 5 მილიონი უკან დააბრუნა და მე მახსოვს კულტურის მინისტრი რომელიც ბიზნესმენი გახდა და მეცენატია მე მგონი 3 ოქტომბერზე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად აი რა პრობლემებიც ჩამოთვალე და ერთ-ერთი მთავარი ყველაზე დიდი გამოწვევა რაც არის ამ არჩევნებზე ზუსტად არის ის რომ არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში ან არ უნდა დარჩნენ ხელისუფლებაში ადამიანები რომლებიც გთავაზობენ აი ამ პოლიტიკურ მუტანტს რაზეც მე რა ვისაუბრობ და ამ დროის განმავლობაში რა უნდა გააკეთოს საზოგადოებამ 3 ოქტომბერთან ძალიან კაფიოთ მინდა თქვა ნებისმიერ ადამიანს მიმართა ვისთვისაც მიუღებელი არ არის არც ერთი წინგადადგმული ნაბიჯი საქართველოს ინტერესებისთვის და ინტერესებიდან გამომდინარე. მივმართავ ყველა იმ ადამიანს, ვისთვისაც მიუღებელია ეს ტყუილი მართლა, რასაც ქვია ოცნების, ნაციონალური მოძრაობის, შეერთებული, შერწყმული და ეხლა რაღაცა ჩანაცვლების პრინციპით რომ ერთად მოგვევლინონ ხელისუფლებაში. ვისთვისაც მიუღებელია რომ ამდენი ხანი ადამიანებს ესე დავდიოდეთ ჩვენ და ლუკმაპურის საშოვნელად ხან სტუდენტებს ხან ახალგაზრდებს ვაბრუნებდეთ ჩვენ ქვეყნიდან და კიდევ ვისთვისაც მიუღებელია რომ დღემდე ჩვენ ვცხოვრობთ ემიგრაციაში მყოფი გამოგზავნილი ფულებით და ვისაც მართლა რეალურად უნდა დამთავრდეს ეს უმსგავსო ტყუილი და პოლიტიკა რომელსაც ოცნება და ნაციონალური მოძრაობა გვთავაზობს ამ ქვეყანაში ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს კეთილსინდისიერად და პირნათლად ამ ქვეყანაში კანონი და კანონის უზენაესობა იყოს მთავარი ამ ქვეყანაში მურუსიძე კი არ უნდა განაწესებდეს მთავარ ანუ კანონს კი არ აღასრულებდეს არამედ უნდა აღასრულებდეს წესიერი მარსაჯულებაში მოქმედი ახალგაზრდები იქნებიან ეს თუ გამოცდილი ადამიანები და ვისთვისაც მეორე და მესამე ხარისხოვანი არ არის თუნდაც დავით გარეჯი და ტერიტორიული მთლიანობა ჩვენ ხო ერთხელ და სამუდაოდ უნდა უთხრათ არა ამ უმსგავსობას მართლა და დაიღალა ეს ხალხი ამით დაიღალა მთელი სფეროები შეეწირა დარგები შეეწირა ასაკით ხალხი შეეწირა პენსიონერები შეეწირა როდემდე უნდა ვაძახოთ ამ საწყალ პენსიონერებს ამ საწყალ მუშებს ამ საწყალ მართლა რიგით შოუება ადამიანებს აი შენ რო ეხა ის არ მოვა და მე მოვალ არც ერთის არ გვეშინია წადით საერთოდ პოლიტიკური სერიდან წადით არ გაქვთ ამის შინო თქვენ და ნუ ჩამოეკიდეთ ამ ერთ კაცს ვერ გიშველით ბიძინევანიშვილი გამორიცხულია ხალხს აქვს უფლება სრული უფლება რომ თავისი ღირსებისთვის ღირსეულად რო იცხოვრონ ამ ქვეყანაში და რა გახდა ამ ქვეყანაში 2 მილიონი ნახევარი კაცის უმდიდრესი ქვეყანა ყოფილა 30 წელია დაგაცხოთ აი სწორედ ვისაც ეს ანაღულებს ვისაც ეს აწუხებს ვისაც არ უნდა რომ ოცნება ნაციონალური მოძრაობა და ბოკერი ერთად მოვიდნენ და მოგვევლინონ ეხლა რაღაც მასკარადებს დგამენ და ბოლოს რა მაინტერესებს იცით ეს ნიკამელია გმირი ვინ გახადა ამ ეგრეთ წოდებული ბრასლეტის გაკეთებით თქვენ ოცნებას ვეუბნებ და რასაც გეუბნებათ ის კაცი რასაც გაეცით პასუხი არ გცხვენიათ თუ ის ამბობს რომ 2014 წელს შევედიო მაგრამ პასუხი კითხვები დაუსვით სად შევიდა რა ხალხზეა ლაპარაკი ჩვენ ვით ჩამოვთვალეთ სპიკერებს შეხედეთ ვინ არის ნაციონალური მოძრაობის ზოდელავა ბასიშვილი და ესა რომან გოცირიძე და ვაშაძე სპეციალიზად თავში ურტყა და ვერ გავიგე მართლა რას ერჩით ამ პოლიციელებს და ღირსება არ გაგაჩნიათ და თქვენ უნდა დაიცვათ გარე წესრიგი და ახალგაზრდა თაობას თქვენ უნდა ჩაუდოთ რაღაც გმირობაზე და თქვენ უნდა ესაუბროთ მაგარ პოლიციელზე ამიტომ 3 ოქტომბერს 5 საათზე უბრალოდ მოვიდეთ და ვაჩვენოთ რამდენი ვართ სრული წესების დაცვით და დავაფიქსიროთ და ვთქვათ ერთად რომ ეს არჩევნები გადამწყვეტი ამიტომ არის რომ თქვენ ორივე უნდა წახვიდეთ პოლიტიკიდან უნდა წახვიდეთ წადით რა ისწავლეთ ხო ეს ხო მოგწონთ მაგრამ რამდენი მინისტრი და პრემიერ-მინისტრებიც რო წავიდა წადით რა დაგვანებით თავი რა მაგრამ დამნაშავის სკამზე ვინც დამსაჯელია დაჯდეს და თუ მაგარი ბიჭები ხართ ხო დაჯექით რა
დაჯექით ერთი დღე დაჯექით სადაც უსამართლოდ სვავდნენ 8-9 წელი ხალხს რა დღეში არიან დღეს ის თაობა ვინც პრობაციონერები ყავთ ახალგაზრდებს შეკეთ გაანადგურეთ ნარკომანია და ლოთობა ვინც ააქესა შეხედეთ ახალგაზრდა ეხა გამოდიხარ და ესე იხსენიეთ იქ ქუჩის ბიჭი მომივარ და იქ იმის ზონდერი რა ზონდერი ნახეთ როგორ ექცევით თქვენ ახალგაზრდობას რა უქენით სიმდე ნერვოზია ხალხს და ფსიქიკა შეერყა უკვე ხალხს ამ თქვენ კინკლაობაში კი ბატონო მადლობა მეც მჯერა რომ ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილი აბსოლუტური უმრავლესობას არ სურს დღევანდელ საქართველოში ცხოვრება არ სურს იმ საქართველოში ცხოვრება რომელიც ბოლო 12 წლის განმავლობაშია შემოთავაზებული უფრო მეტი წლის განმავლობაშია შემოთავაზებული ორივე ხელისუფლების მხრიდან და ჯერა ისიც რომ ყველა ვეტყვით ჩვენ სათქმელს ხელისუფლებას მათ შორის ამ სათქმელს ხელისუფლება გაიგონებს 3 ოქტომბერს როგორც მერაბმა თქვა 5 საათზე თავისუფლების მოედანზე. მადლობა მერაბ რომ იყავი ჩვენი გადაცემის სტუმარი. თუ რამე ემოციები და ყველას მინდა სიმშვიდე და მშვიდობა უსო. მადლობა ყველა მაყურებელსა და მსმენელს რომელიც გვიყურებდა და გვისმენდა 1 საათის განმავლობაში ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ მერაბ ჭიქაშვილი საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მაჟორიტარი კანდიდატი გლდანის ოლქში. გემშვიდობებით ხვალამდე კარგად გრძანდებოდით.